ბაბო ჩემი იყო სცენარისტი, მაგალითად პირველი მერცხალის, ხო? და სულ მთელი ცხოვრება მე მეგონა ხოლმე, რომ კი რა, მე მეფიქრება ხოლმე, მაგალითად, რამდენად თვითონ და რა რას ბევრი ფილმის სცენარისტი იყო მარტო მაგის ხო არა? ხო, მაგრამ ეს რაღაც მგონია რომ თავარი, ნუ ყველაზე ხო, ყველაზე ცნობილი ეგ არის და თან რაღაც თვითონ ფეხბურთი ძალიან უყვარდა. და მგონია რომ მისთვის ძალიან ეგეთი მნიშვნელოვანი ამბავი იყო და ძალიან საინტერესო იქნებოდა ჩემთვის მაგის გაგება, აი თვითონ როგორი ის ქონდა მაგაზე რეაქცია და რას ფიქრობდა და რამდენად ის იყო რაც უნდა და მე მგონი კმაყოფილი უნდა ყოფილ, კაი ფილმი გამოვიდა ახლა რა თქმა უნდა. ერთია კაი და მეორეა ის შენ რა გინდოდა. არა, კი, ერთი მნიშვნელოვნად ეგრეა რა თქმა უნდა. მეც რაღაც მინდა მაგ ფილმის გადაღება როდესმე. პირველი მერცხალის. მართლა? ხო.